ჩვენ უნდა გადავიდეთ თემაზე, რომელიც ნებისმიერ ჩვენდაც ეხება. ეს არის ძალადობის თემა საზოგადოებაში და ზოგადად ოჯახური ძალადობა. და ისეთ ნოტაზე გადავდივართ, მაგრამ აი რამდენიმე დღის წინ რა ახალგაზრდა გოგოზე სამწლის გოგო მოკლეს ყელი გამოჭრა ადამიანმა. იცით ხო ისტორია? ქალბახთან, ну, ძალიან ცივი ტრაგიკული ისტორია. სახელმწიფო სამართალდამცავი და სასამართლო ორგანოების მხრიდან ეს ძალადობის აღკვეთაზე არის მოთხოვნა, ну, ამაზე არის სულ საუბარი. მოდი, მაშინ დავიწყოთ თქვენგან. მამაშავა, ძალიან მნიშვნელოვანი თემა. უძლის მსახურებიდან გამომდინარე, ანუ მე მგონი თქვენ ხართ აბსოლუტური სოციალური სარკე, ბარომეტრი. ათასობით ადამიანი მოდის თქვენთან და ყოველდღიურ სოციალურ პრობლემებს ისმენთ 24 საათიან რეჟიმში. ანუ ყველაზე უკეთ ყოველდღიურად თქვენ გესმით რა პრობლემები არის საზოგადოებაში, რა პრობლემებით მოდიან ადამიანები თქვენთან. მაყურებლისთვის აი მოკლედ რო ვთქვათ, რა არის თქვენი როლი პრობლემის გადაჭრაში ეხმარებით ადამიანებს, სულიერ მორალურ მხარდაჭერას უწევთ და ერევით თუ არა ვთქვათ ესე პრობლემებში, რაშიც თქვა დახმარება ჭირდება თქვენ. რა არის თქვენი როლი დღეს სოციალური? პირველ რიგში მოდი ვისაუბროთ იმას, თუ მგლობა რა არის და რამდენი მნიშვნელოვანია მღვდლის ფუნქცია ერში და ქვეყანაში და ეს ყოველთვის ესე იყო საუკუნეების განმავლობაში. ჩვენ ადამიანებისათვის ვართ იმედი, სასოება, დასაყრდენი ვართ ადამიანებისათვის, იმიტომ რომ უამრავი ადამიანი მოდის ჩვენთან, რომელიც საკუთარ ტკივილს, საკუთარ გაჭირებაზე გესაუბრება. ეს რამეზე გესაუბრება, რასაც შეიძლება საკუთარ თავთანაც კერცხვენი ამის აღიარება და საკუთარ თავთანაც თავსაც ვერ უტყდება. ესეთ რამეზე უწევს შენ და საუბარი. თუნდაც ახლა ამ პრობლემაზე, რასაც ჩვენ ვისაუბრეთ, ძალიან დიდ ტკივილზე, რაც დღეს ჩვენ ქვეყანაში ძალიან მძლავრობს და აი თითქმის აი ყოველდღე გვესმის ესეთი ისტორიები, ჩვენი პირადად მოსასულობის თითქმის ყოველდღე ვეხებით ამ თემებს. ამ შემთხვევაში ც ადამიანი მოგყვება ამ საუბარზე და გიჯერებს, ადამიანი მოდის, იმიტომ რომ დაგიჯეროს პირველ რიგში, იმიტომ მოდის ეკლესიაში, აინტერესებს შენი პოზიცია და დახმარება უნდა მას. და თუ ადამიანი გამოყვება, მე არ მქონია შემთხვევა, თუ ადამიანი წამოყვამ ურთიერთობას, რომ ოჯახი არ გადაგვერჩინოს და იმ ადამიანს არ დახმარებოდით, თუნდაც კონფლიქტიც კი პრობლემით მოდიან ადამიანები. მოდიან, კი და ძალიან ხშირ შემთხვევაში დახმარები ვართ და ძალიან ძიმე მდგომარეობიდანაც კი ოჯახები გამოგვიყვანია, შეგვირიგებია და პირიქით კარგზაცაც დამდგარა. როგორც შემთხვევაში თუ ადამიანი მოყვება ამაზე გამიშორებიათ. რა შემთხვევა ყოფილა შემთხვევა, როცა უკვე გვინახავს რომ ამ ოჯახში უკვე 1%-იც არ არსებობს შანსი ამ ადამიანებს ერთად ყოფნისა, იმიტომ რომ მათ უკვე ისე დონეზე აქვთ უკვე ერთმანეთთან უკვე 1%-იც არ არსებობს და პირიქით აი მიგვიცია უფლება რომ ეს ოჯახი უნდა დაგრეულიყო, იმიტომ რომ არაფერი აღარ არსებობს იქ, იმიტომ რომ რატო? იმიტომ რომ ადამიანს თვითონ არ უნდა საკუთარ თავთან შრომა. მე მინდა ერთი რამე ვთქვა და ყოველას გასაგონებდა ეს, რომ ნებისმიერი ადამიანი რომელიც დაიწყებს შრომა საკუთარ თავთან, ბრძოლას ან ყველაფერთან, ისრომებს მას შეუძლია ყველაფერი გამოასწოროს და ცხოვრება შეცვალოს. რადიკალურად შეცვალოს და ჩვენ ამის უამრავი მაგალითი გვაქვს. უამრავი წმინდანი არის, რომელიც იყო ძალიან ძიმე ცხოვრების წესი ცხოვრობდა და მის გონებაში გურწკი მოხდა, გონების შეცვლა, გადატრიალება გონებისა და მიტრიალდა ღვთისაკენ, მან მთელი ცხოვრება შეცვალა. ესეთი უამრავი ადამიანი იყო, ხო, მაგრამ ეს უცეს წმინდანები მოყავს მაგალითად ადამიანის უცეს შორს არის. ძალიან ბევრი ადამიანი სულსაც ამკითხეს. ისინი წმინდანები იყვნენ და ჩვენ რა? და მე მინდა ვთქვათ, ეს ხალხმა გაიგოს, ისინი წმინდანები არ ყოფილან, ისინი წმინდანები გახდნენ. მესმის რაზე თქვენ საუბრობთ და მეც მაინტერესებს, აი თქვენთან რომ მოდიან ადამიანები, რამდენად დიდია თქვათ აი ეს პრობლემები? მოდიან კაცები, რომლებიც გესაუბრებიან თავიანთ ოჯახურ პრობლემებს და ასევე ქალებიც, ხო? აი თქვათ ქალების მხრიდან რა პრობლემები შეიძლება რომ არსებობს? კი ბატონო, გავიგეთ რომ ფიზიკურად მამაკაცი უფრო ძლიერია ვიდრე ქალი, კაცები ძალადობენ ძირითადად ქალზე. ამისი ბევრი ძლიერი უფრო ძლიერია ფიზიკურად. ანუ ხა ფიზიკურად. ფიზიკურად. ისე მე გეთანხმები, ზურას მე გეთანხმები, რომ ქალი ბევრად უფრო ამტანია, ბევრად უფრო ძლიერია, ქალი ქმნის თვითონ მამაკაცს და ასე შემდეგ, შემქმნელი ძალაა, ხო? აი რა განსაკუთრებულად რა პრობლემებით მოდიან თქვათ მამაკაცები ძალადობასთან დაკავშირებით და ქალები? ძირითადად ეს პრობლემები, რაც არის ხოლმე ოჯახთან დაკავშირებით, არის პირველი საიდან წარმოდის, ეს თუნდაც საიდ დაპირისპირება ოჯახში მეუღლესა და ცოლშორის. საიდან იწყება ეს ყველა? უამრავ მიზეზია. ეს შეიძლება იყოს სიდუხჭირე, იყოს ფინანსური მდგომარეობა, ფსიქოლოგიური პრობლემები, გარემო პირობები, ეკონომიკური. უამრავი პრობლემა გვაქვს ეს ის და ის. ალკოჰოლიზმი, ბევრი პრობლემა, რაც შეიძლება იყოს. პირველი პრობლემა რაც არის, ეს არის უსიყვარულობის პრობლემა. რო ადამიანები ერთმანეთს მარ სიყვარულს კარგავენ და კარგავენ ერთმანეთს პატივის ცემას. ამიტომაც არის განქორწინება ეკლესიაში დადგენილი და მეორე ჯვრისწერა და ეს წესები ამიტომაც დააწესა ეკლესია, რომ არის შემთხვევა, როდესაც ეკლესია აძლევს უფლებას რომ განქორწინდეს ადამიანი მეორე ადამიანით, იმიტომ რომ არ არის საშუალება აღარ არის უკვე ამიტომაც თურმე აღარ ყოფნის ამ ბავშვი და გადადის. იმიტომ რომ ჩემი მხრიდან ანუ აი არის ესეთი რაღაც, აი ეკლესია პირდაპირ წერია ჯვრის კამეში, რომ თუ შენ გემუქრება სიკვდილი მეუღლისაგან, ამას არ უშო ქალი იქნება თუ კაცი იქნება,
აი უნდა დაანგრეოს ოჯახი. არ შეიძლება რომ ასე თქო, ერთ-ერთი მიზეზი ოჯახის დაანგრევისაც არის ეს, როცა ადამიანი უკვე საშიშროებას ქნება, შენც იმ ადამიანს სოდვაში აგდე, იმიტომ რომ შენ რომ ასრო განერიდო, შეიძლება ეს ამკვლობას არიდო. ეს ადამიანი კიდე რომ დაუბრუნდე იკითხოს პრობლემებით, ქალები და მამაკაცები განსაკუთრებით რა პრობლემით მოდიან თქვენთან. ზირთა პრობლემები თუნდაც შეიძლება შეხოვოს, აი ძალიან აი ჩვენ ხშირად ამ თემას გავორბივართ ხოლმე. სულ არის როგორი ჭილში ანახებენ ხოლმე, რომ კაცები ძალადობენ ქალებზე, კაცები ძალადობენ ქალებზე. სულ ესეა. ფაქტიურად ესეა. და მოდი ახლა აი ჩვენ როგორც ასლო პირაპრულას ხდება ზირთადი ძალადობა ოჯახში არის ქალებს შორის უმეტეს შემთხვევაში დედამთან ძარშულის ძალიან ბევრი პრობლემა უამრავი პრობლემა და ძალიან ბევრი ოჯახი ინგრევა იმის გამო რომ ბრძალი და დედამთილ ერთმანეთს ვერ უგმენ და კაცი იჭყლიტება ამ შემთხვევაში ამდენი კაცი მოსულა ჩემთან და უთქვამს ადამიანს აი მამო რა გავაკეთო ეს ცოლია ეს დედა აი რა გავაკეთო ეთახმების როდესაც ამბობს აბსოლუტურად უამრავი შემთხვევა გვაქვს, სამი შემთხვევით უამრავი გვაქვს. ანუ მარტო ეს ერთი მხრივ საუბარია, მაგრამ კაცები ძალადობენ, ეს არაფერი სამხრივი არ არის. და მიზეზი გამომწვევი. აი ქალები, ამაში შეგვიძლია ვისაუბროთ, რომ ქალებს მაპატიებ. რატო გამოიწვია თუნდაც ეს საკითხი? რატო გამოიწვია? ხო არ არის ყველა მანიაკი ისეთი როგორც ეს კაცი და რატომღაც იმ ბავშვს რაღაც საშინელებებს ხო არის კაცი გაბრაზდება უბრალოდ? რაღაცა მოხდა. გაბრაზდება და ეს გაბრაზების მიზეზი და ეს ამგდები ასე ვთქვათ. არის მოდის ქალისგან. ძალიან ხშირად ხალხო ახლა მაპატიეთ, ძალიან მიყვარხართ ყველანი, მაგრამ ჩვენც აი მაგრამ ეს ახსენა რომ ძალიან ხშირად თვითონ აი ეს იმპულსი იქიდან რომ მე კაცი გადაირიოს და გაგიჟდეს და რაღაც საშინელება ქნას, ხშირად მოდის სამწუხაროდ თქვენგან. ეს იმას არ ნიშნავს რომ კაცმა შეიძლება ხალხი ფიზიკურად ვირი ჩვენ ერში იყო ძალიან ტრადიცია კაცი რომელიც ხალხზე ხელს აწევდა იმ ადამიან იმ კაცს ადამიანი გვერდზე არ დაიჭენდა გამოგასაი გამორიცხულიყო რომ კაცი რომელიც აი ხალხზე ხდან ეს გამოჩდებოდა გაიგებდა ადამიანი ამას იმ კაცს უბრალოდ არავინ არ დაესვამდა იმ კაცს ყველა მოკვეთავდა იმიტომ რომ როგორ შეიძლება შენ ხალხზე ხელი აღმართო ანუ როგორი კაცი უნდა იყო როგორი აი დღეს თუნდაც ამ თემაზე რომ საუბრობ ეგეც საშინელებ ამაზე კაცები ვლაპარაკობთ იმაზე რომ ხალხს როგორ ურტყამდა როგორ წემდა ეს ახსოვე მიუღებელია როგორ შეიძლება კაცი ესე იქცეოდეს ჩვენ ვისაუბრეთ ერთ დღეს მოგვიწია საუბრობთ კაცობაზე რა არის კაცობა რომ თვითონ კაცობა არის არა სქეს აღნიშნული სიტყვა არამედ მდგომარეობის აღნიშნული სიტყვა აი ილია ჭავჭავაძე კარგად ეხება ამ თემას პირდაპირ საუბროს რომ კაცია ადამიანი აქ როგორც ლუარსავს ესევე დარეჯანს საუბრობს ილია ჭავჭავაძე წმინდა მართალი ორივე ერთნაირად საუბრობს ანუ შეიძლება ადამიანი იყოს მაგრამ კაცი არის ანუ თვისებები კაცისა არ ქონდეს იყო თელი ცხოვრება შეიძლება ესე გაატარო რომ კაცი ვერ გახდე ვერას უდეს ვერც დედაკაცი გახდე და ვერც მამაკაცი გახდე ცხოვრების განმავლობაში ანუ ეს პრობლემები რაც შეიძლება წარმოიშვას ამ ძალადობას დაკავშირებით შეიძლება იყოს ორი მხრიდან როგორც კაციდან ისე ქალისგანაც ამიტომ რაც შენ კაცი ხარ პიროვნულად მაგრამ კაცები შენგან ეს მამაშა არის ამას არს გამოიწვია ეს უკვე ადამიანური და მორალური ფასეულობებიდან გამომდინარე ეს არის მორალი მესმის და ეს არის მორალი ჩვენ ხა მორალზე ვისაუბრებთ გესაუბრებენ ქალები კაცები რომ ხშირად პრობლემები მოდის ქალების გამო ქალები არ კლავენ კაცებს ანუ ქალები არ ურტყავენ ფიზიკურად არ ეხებიან ხო ისეთი რამის მისაღწევად ხდება ძალადობა ისეთი რამის მისაღწევად ხდება ანუ გამოიყენება როგორც მეთოდი შესაძაც ვიღაცა ვერ აღწევს მიზანს და უნდა რომ სხვა დაიმორჩილოს და ენობა რომ მე როგორც ხედავ თუ ის არ შესრულდება შენ ამისთვის დაიჯები და მეორე ადამიანზე ძალადობს ამას ქალები არ აკეთებენ მე მაინტერესებს ზოგადად ის მიზეზები რაზეც შეგიძლიათ ისაუბროთ რა შეიძლება იყოს მიზეზი ოჯახში დაავადებას თქვენ გამაინტერესებს ეს განაცხადი ძალადობა პირველი ეს არის განათლება ეს სწორი გაღზდა განათლება აღზდა არა დიალოგი ცოტა და ქმარ შორის დიალოგი არ ხდება თოსა დღეს ოჯახებს 90%-ში აი საუბარი არ ხდება ოჯახში ერთმანეთს არ ესმით ადამიანებს არა ვერაფერში ვერ უგებენ ერთმანეთს რა ძალიან ძიმეა მაგრამ ის ძალადობა რაც ჩვენ ლაპარაკობთ აი ეს ძიმე ფონი ყველობა და ეს აბსოლუტად ეს კიდე მეორე რადიკალური და უმძიმესი მხარეა რომელსაც ვერაფერი ვერ გამოიწვევს თუ შენ თუ ესეთი არ გახდე საშინელი ადამიანი როგორ შეიძლება ადამიანი მოკლანცემო თუ სამე ჩვენ უამრავი შემთხვევა მქონია მე პირადად აი ძალიან ბევრი ადამიანი გამგზავნა თავში საფარში იმიტომ რომ ხანად ვერ მოვარ დებდი ამ ოჯახს და მithkonso უცხოი ჩიმყოფება. ვერ არიდებ, ვერაფერს იმდენად ეს ძალობს ხმარი თუნდაც ცოლზე რომ ეს ცოლი იმდენად აი მონურ პოზიციაში არის და დამონებულია ამ ხმარს და ვეღარ ბედავს. ანუ საკუთარ თავზე ვეღარ დატყვებული ეს ისო აი ბოლომდე დატყვებული ვეღარ ბედავს. შენც ვერ ვეხმარებ ზოგჯერ სასრულო პირებიც. აი ქონია შემთხვევა რომ ადამიანი აი საშინად მოექცა ხმარი და მაინც ესეა ცოლი. მოდის ერთი დღეში ეს მეორე სხვანაირად გელაპარაკება.
ანუ ისე იმის საუბრის შემდეგ თავის დანაშაულებს იმას ამართლებს და ამბობს რომ კი კი გასაგებია მაგრამ შეიძლება იყოს ძალიან გამადანთლებული ძალიან კარგი სოციალური სფეროდან ანუ არაფერი პრობლემა არ ქონდეს მაგრამ ძალადობა მაინც არსებობდეს ეს არ არის მაინდა მაინც გავნათლებობის პრობლემა ეს არის მდგომარეობა ადამიანის სულიერი მდგომარეობა ხო სულიერი მდგომარეობა ანუ კარგი ადამიანი ადამიანი კარგი ადამიანი შეიძლება როდესღაც წყობიდან გამოხვდეთ მე ძალიან ბოჯი გამოსვლა წყობიდან მიუხედავად სასრულ პირი ვარ, ადამიანური ეს რაღაც ფაქტორია მოქმედებს, ადამიანზე რაღაცას ვერ იკავებ, მე არ მინახავს, მე რომელიმე თქვენ თუმეტყვით იდეალური მშობლები ყავდათ, მე ვერ მეტყვით, მე იდეალური მშობლები ყავდათ და კონფლიქტი, იმიტომ რომ იდეალური ადამიანები არა ვართ და სანამ იდეალური არ გახდები ადამიანი, იდეალური ურთიერთობები არ იქნება. მე ესე ვფიქრობ, რომ ეს არის ქვეყანა, სადაც ადამიანები ერთმანეთის ცხოვრები და ერთმანეთით ცხოვრობენ. როდესაც არ არსებობს ინდივიდუალური საკუთარ თაკუთარ მესთან თანასწორად ყოფნა და დამოუკიდებლად და თავისუფლად ყოფნა, მაშინ შენ რა თქმა უნდა გადაბმული ხარ იქ არ არსებობს მე იქ არსებობს ჩვენ ქართველი კაცი ყოველწყო ძალიან გამორჩეული ქალის მართ ყოველდეს პატივისცემა ჩვენ ესე ჩვენ ქვეყანაში როდესაც ევროპაშიც კი პატრიარქი ქალს ისე ყარექცენდა მართა ჩაიჭაგრებოდა ქალი და ჩვენ პირიქ ჩვენ მეფე ყავდა ქალი მე 12 საუკუნეში ყავდა მეფე თამარ მეფეს ვეძახთან არ დედოფალი კი არა მეფე ყავდა მე მყავს ქალიშვილი ხო მე ვერ წარმოვიდგე რომ ჩემ ქალიშვილზე ვიღაცა ძალადოდეს ესე მე ჩემ მეუღლეს ვერ მოვექცე იმიტომ რომ ის ვიღაცის ქალიშვილია ქრისტიანი ადამიანი უდგება ესე ან ყოლა იმიტომ რომ ჩვენ თუ საუბრობთ ახლა ნორმალ არა ნორმალს თუ საუბრობთ იმათ ეს გადაცემა გინდა ანახი გინდა ის იმას მაინც არ ეშველება იმიტომ რომ ისეთ დარჩი მაგრამ ადამიანები რომელიც გამოსტორება შეიძლება ჩვენ ხომ ემაც ვაკეთებთ ამ გადაცემას რომ ნებისმიერი გადაცემა აი შენ კარგად შენი გადაცემა რატომ მოუწოს იმიტომ რომ შენ არცული ამ გადაცემას ისე რომ რაღაცა ის იყოს მარტო ყურებადი და რაღაცა ისეთი და რაღაცა ის რაღაცებზე გათვალო როგორც სხვა გადაცემებში ხდება ხოლმე სამწუხაროდ მე არ ვიხიბე არც გადაცემას მაგრამ შოუს არ ხნე შე რაღაცა შოუს არ დგამაკ შენ გაინტერესებს ადამიანების აზრი შოუ თავია თემების გარჩევა და ძალიან მნიშვნელოვანია ეს რომ შენ ადამიანებზე ფიქრობ ახლა ამ შემთხვევაში და ესაა ძალიან მნიშვნელოვანი რომ ჩვენ ის მოგვისმენს რომ ადამიანი დაფიქრდეს და აქედან გამოდის ადამიანი ერთი მოკლედ მინდა ვისაუბროთ ქალის და მამაკაცის ოჯახში ურთიერთობაზე რელიგიური კუთხით ხო აი ეს არის საინტერესო ხშირად არის ეს ახკმა რომ თითქოს რელიგია ეკლესია სხვა რამეა რელიგია ხო სხვა რამეა არის მოსაზრება რომ საზოგადოებაში ამაზეც არის საუბარი რომ თითქოს რელიგია მართლმადიდებელი რელიგია ქალს ამცირებს და კაცს ხო ცოლსა და ქმარს ქორის დამოკიდებულებას რამის ამას პრობლემას ქრო ცოლსო თავისი სხეული არ ეკუთვნის არამედ მისი სხეული ეკუთვნისო ქმარსო მე რეაგძავს პრობლემა მოცული არც ქმარს ეკუთვნის მის სხეული, არამედ მის სხეული ეკუთვნის ცოლს. რატო საუბრობ, ამას პრობლემა ცხრო. ცოლ ქმარი ერთნი არის, იმიტომ რომ აი როცა ადამიანი ჯვარს იწევს, ადამიანი ქორწინდება, ხო? მაცხოვარიც ეუნება ამას, რომ თქვენ ხართ ერთი ხორცი, ანუ ერთნი ხართ თქვენ, ანუ ერთი რას ნიშნავს, რომ აი ერთობა არის, ერთი არის ყოფა. აი ეს ერთობა როგორც კი ირღვევა, როგორც კი ამ ერთობას ამის თუ ერღვევა, იქიდან იწყება დაპირისპირება. არა, შეიძლება ეს რომელი მხრიდან დაირღვევა. თუ ერთი გამოიყო მეორეს, იმიტომ შეიძლება დაპირისპირება. ერთ ურთიერთობაში მნიშვნელოვანია ურთიერთგაგება. მაგრამ ეს პირიქით ამის კი მოწოდებს. დობა ბოლომდე. თანამედროვე ენაზე რო ვთქვა, ეხლა ჩვენ ადამიანი რო არ დავიწყოთ. თანაბრობა, თანაბრობა, აი თანაბრობა ცოლსა და ქმარს შორის. ამავდროულად საინტერესო ალბათ რომ სასულიერო პირებიც უფრო კარგად განმარტავდნენ ამა თუ იმ რეალობას რომ უფრო მეტი ნდობაც გააჩინონ ხო მე ხო მაგეთაც დავწესავ ამ ეს არის მნიშვნელოვანი ხო ამას ეს არის მნიშვნელოვანი ეხლა ჩვენ თემა შევცვალეთ ხო თემა შევცვალეთ მე მგონი მაგრამ ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანი და სერიოზული ანუ ჩვენთვის მნიშვნელოვანია რომ თქვენც ანუ თავიდან როგორც დაიწყეთ გადაცემა ოჯახის პრობლემების მცოდნე ერთ-ერთი პირველი ასე თქვა წყარო ხართ ჩვენთვის მნიშვნელოვანია ჩვენ სერვისის მიმწოდებლებისთვის რომ თქვენ იცოდეთ რომ ჩვენ ვარსებობთ რომ როდესაც თქვენთან მოდის ადამიანი და თავად აღნიშნეთ რომ ხედავ რომ პრობლემაა იცოდეთ რანაირად შეგვიძლია რომ ანუ ჩვენთვის ეს თანამშრომლობის დაჭრები არის ძალიან მნიშვნელოვანი იმიტომ რომ ჩვენ ხო თავარ მიზანი ისე გვაქვს რომ დავეხმაროთ ამ ხალხს აი ეს ერთობა ქმნის ამათ პრობლემის მოგვარებას ზოგადად ეს ერთობა კიდე უფრო დიდია და ჯაჭვიც უფრო დიდი ამ ქვეყანაში და ნებისმიერ გული უნდა იყოს ჩართული ამაში დიდი მადლობა ჩართულობა არის ძალიან მათ შორის მედიის აუცილებლად უნდა აღნიშნო ძალიან დიდი და ძალიან მნიშვნელოვანი როლი გაქვთ თუ გვინდა რომ ეს დავამარცხოთ ოდესმე და ჩვენი სტუმრები დღეს აღმოფხრათ